კვენრო პრობლემები არ კონდეთ ბუნებრივი კატაკლიზმების გამო თქვათ გაფუჭდა ამინდი და მოსავალი ყურძნის განადგურდა რაღაცა ან გვალვიანი ამინდი არის და სიმინდის მოსავალი არ მოვიდა ივანიშვილი ყველას ეუბნება რომ დავაზღვევთ თქვენს მისაღებ შემოსავალს და თუ მაგალითად უნდა მიღებული ყოფილიყო 5 ტონა ყურძენი მაგრამ უამინდობის გამო მიიღეთ 2 ტონა ის გეუბნებათ რომ 3 ტონის საფასურს სადაზღვო კომპანია აგინაზღაურ სასუქები და შხამქიმიკატები პირველი 2 წლის განმავლობაში ყველასათვის უფასო იქნება და მასში ასე თქვა არ დაიხარჯება არანაირი პული საქართველოსა და რუსეთს შორის როგორი დამოკიდებულება იქნება ივანიშვილი როდესაც მოხდა როგორი დამოკიდებულება იქნება საქართველოსა და რუსეთს შორის დღეს არის ძალიან ცუდი ურთიერთობა ეს ცნობილი არის რუსეთს აქვს ოკუპირებული საქართველოს ტერიტორიები აფხაზეთი და ოსეთი და ამას არ შეურიგდება არც ჩვენი მთავრობა და უნდა ბოლომდე დაუჭიროთ მხარე იმას რომ საქართველოს ტერიტორია იქნეს დეოკუპირებული ანუ რუსეთმა დატოვოს საქართველოს ტერიტორია ის რაც მას ოკუპირებული მაგრამ ამის პარალელურად ეს რაც შეეხება ტერიტორიებთან მიმართებაში ამის პარალელურად საჭიროა რუსეთთან ურთიერთობის მოწესრიგება ვიდით აბა ბათუმში რო იძახი სასტუმროები ავაშენეო შედი $300 იღირს ერთი დღე და ღამე რომელი ქართველი შევა ეგ 10 დღეში $3000 ვინ გადაიღო მე არ საცვლარი მაქვს ეს შეიძლება ის რომ მიხსნას რომ იქნება ის რომ მოწერო 50 ხელ ასე დიგაგებს ამ კაცმია იმიტომ რომ ამ კაცს კაცო გულზე ხელს აფრეკრობს საცხაიშო პულა შეიძლება მოგიტანდა ამ მოდი შევხსნა ამ შეერხავს ახმარს რა გინდა მე ძიგას კარგი თქვა ორი წელი რაღაცა ვიყავით ამ კასისკისებზე ჩვენ ხო უნდა შევქმნათ რაღაცა ჩვენ თვითონ ხო უნდა გავაკეთოთ აი რასაც ეხლა თავს ცოტა სიღრმეში მივხედოთ ნახეთ რაც თავში გითხარით აი ამ კაცმა გადაწყვიტა რომ მილიარდი დოლარი ჩადოს სოფლის მეურნეობაში აი წეღა რო გითხარით რომ აიღე ესე ვთქვათ უპროცენტო სესხი მოიყვანე მოსავალი და გადაგიხდის საბაზრო ფასით ვთქვათ მოიყვანე 5 ტონა ყურძენი და თუ კილოგრამი ღირს ბაზარში 1 ლარი შენი შემოსავალი არის 5000 ლარი. ანუ შენ უკვე ფული გაქვს, რაც იყიდება ჩვენთან საკვები პროდუქტის სახით. ეს არის თურქული პროდუქტი. 10 წლის წინ ბაღდადში აი მთლიანად ცხოვრობდა 23,018 სრულწლოვანი ადამიანი. ესე იგი, ბავშვებზე არ მაქვს ლაპარაკი, სრულწლოვანი ნიშნავს 18 წლის და ზემოთ. და 18 წლის ქვემოთ ალბათ ერთი 10000 კიდე იქნებოდა, არ ვიცი. რაც ვიცი იმას ვამბობ და წელს რო ჩავატარეთ 10 წლის შემდეგ აღწერა 16126 გამოვიდა სრულწლოვანი ადამიანი 7000 კლება 1/13 შემცირება არის ესე იგი ბაღდადში ეს ბაღდადის მონაცემებია დარწმუნებული ვარ იგივე ხდება ვანში თერჯოლაში და სადაც გინდა სხვაგან ლაზიკის აშენება 1 მილიარდი დოლარი ჯდება და ამ დროს 1 მილიარდი დოლარი აბსოლუტურად ივანიშვილი აპირებს ამ 1 მილიარდი დოლარით რომ ცხოვრება შეცვალოს საქართველოში აი ჩემი ხლის ხალხი უფასოდ მიდიოდა იმაში საერვეში. საერვეში ვანში გინდა სულ ორ კურორტი ზეკარი ხო იყო აგერ. ახლა ეს დღე არ შემიძლია მაგალითად. გაპარტახებული. ვიდი გადი შედი შეაბიჯებ ეს იმაში საერვეში. ძალიან დიდი კმაყოფილი ვართ დაპირებების რაც დაგვპირდა ბატონმა არჩილმა შესრულების იმედი ძალიან დიდი გვაქვს. მომხრეები ძალიან ბევრი ყავს ამ ქუჩაში.